Cuando ocurrió que te llamas, ¿cuál es el equipo? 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 ¿Cuál es el metat? Romelia, urologi, urida, de bebé, gauze de bebé. ¿Tú en romeli paciente, mi proxira, mi mata, mi proxira, gauze de bebé? Urologi, urida, de bebé, euri por marse, bus, magram, salto, cuál es el metat, gauze de bebé, urologi, urida, de bebé, choris, como yo, la sharkin, choani, da, de bebé, cistite, bicalbaton, epsi metat, prostatite, bi. Ასაკში მამაკაცი რომ შედის უკვე ადენომა დაავადება პროსტატის ადენომა და სხვა მრავალი პიელონეფრიტები მაშინ მოდით დავიწყოთ ეგრეთ წოდებული ყველაზე მეტად გავრცელებული დაავადებით როგორც თქვენ ბრძანეთ ეს არის შარდ კენჭოვანი დაავადებები მოდით ვცხლად ვისაუბროთ ამ დაავადებებზე რა იწვევს მიზეზი რა არის გამოწვევი როგორ მკურნალოთ ახლავს თუ არა გართულებები თქვენ უკეთესად იცით და ვისაუბრეთ კი ბატონო შარდკენჭოვანი დაავადება ძალიან გავრცელებული დაავადება არის მსოფლიოშიც ჩვენს რეგიონშიც ჩვენს ქვეყანაში მისი გამოწვევი მიზეზები ზოგადად მეტნაკლებად ცნობილი არის ეს არის ყვების ფაქტორი წყლის ფაქტორი და დაავადებები თანხლები დაავადებებმა შეიძლება გამოიწვიოს კენჭის დაგროვება თითქმელში და საშარდე გზებში შარდის ბუში შარსაცვეთშიც არის რეგიონები სადაც სპეციფიკური ყვება განაპირობებს ამ კენჭების წარმოქმნას არის წყალი უარგისია ზოგან ძალიან მინერალიზირებულია და ამან შეიძლება კენჭები წარმოქმნას თითქმელში აი ჩივილები რა ახლავს როგორ უნდა მიხვდეს ადამიანი რომ ზუსტად ამ დაავადებასთან აქვს საქმე და რომ ყველაფერს ახლა გეტყვით თანხლები დაავადებები მინდა აღნიშნო კიდევ არსებობს ატეროსკლეროზული სიძაღლების დაავადება, შაქრიანი დიაბეტი, როდესაც თირკმლის ფუნქცია სრულად ვერ სრულდება და ის ნივთიერებათაც სრულა მოშლილია გორგლოვან აპარატში, რომელიც თირკმლის ფუნქციაზე აისახება და წესიერად ვერ გამოიყოფა შარდი. Agrete, tu shardis gamo opa dargouli aragat se etabze datsebuli tirkmlidan damtarebuli shardis mushtande is mtsire sheqovnebats drois manzize sheizleba dagrodes kenchi ertmanets sheezebos es mineralebi da kenchi tsarmoikna shardis bushi arsebobs uamravi daavadeba romelits ganapirobebs amas magalitad anatomiuri titon tirkmis anatomiuri ჩამოყალიბება ჩვენი თითმელი ყველა მიცის რომ გავს ლებანს ლობიოს ლებანს რომლის რომლიდანაც შარდსაწვეთი ჩვეულებრივად ცენტრალური არიდან გამოდის მაგრამ არის შარდსაწვეთის ზემო დგომა საიდანაც უკვე შარდი როცა გამოიყოფა თითმლიდან ის უკვე ზემოდან გადმოდის და ქვედა ფიალებში ვერ ახერხებს შარდი დაცლას და ქვემოთ ერთ დროთა განმავლობაში ნელ-ნელა ნელ-ნელა ეს გროვდება და წარმოიქმნება. Ანუ ასეთი შარდსაწვეთის მქონე ადამიანებს უფრო მეტი შანსი აქვს და კონდეთ კენჭოვანი დაავადებები. Არის კიდევ ამ ჯაჭვში შეიძლება შარდსაწვეთის შევიწროება სულერთია სად იქნება ყველა ეტაპზე ქვედა მესამეში, შუაში თუ ზემოთ ზედა სეგმენტში ეს ყოველთვის სადაც არ მოედინება შარდი წესიერად თირკმლიდან შარდის მუშტავზე ყოველთვის შესაძლებელია ამან გამოიწვიოს კენჭის დაგროვება. ბატონო ახას ქალებში უფრო ხშირად ხდებათ ეს დაავადება თუ მამაკაცებში? უმეტესად მამაკაცებში ხდება ჩვენ ეს დაავადება, მაგრამ ქალებშიც არა ნაკლები. იმიტომ მამაკაცი უფრო ალკოჰოლურ სასმელებს მიირთმევს, უფრო მეტ კერძებს მიირთმევს. ეს სხვადასხვა ჩვენ ქართველები ვართ და ვიცით, რომ შეკმაზული და რაღაცა. ანუ ეს ფაქტორიც ახდენს. დიახ, და ალკოჰოლი ძალიან დიდ ზეგავლენას ახდენს ამაზე. ქალბატონი უფრო დაკვირვებულია თითქოს თავის დაავადებაზე და მამაკაცი ზოგადად ისედაც არ აქცევს ყურადღებას. ბატონო ახლა ჩივილები რა არის ამ დროს, როდესაც ადამიანს აქვს ეგრეთ წოდებული კენჭი თირკმელში? ჩივილები უამრავია და
სხვადასხვანაირად შეგვიძლია ინტერპრეტაცია გავუკეთოთ რაღაც თქმის, მაგრამ პაციენტმა თავიდან არ იცის რომ ეს რა არის. ის ხომ პირველად ეტაკება ამ პრობლემას შეეჭრება და ის იწყებს არის გარწმის გამო, ну ткивили თავისთავად ძლიერ. ткивили ალბათ წელის არეში. დიახ, წელის არეში და ზოგჯერ ანუ ხდება ადამიანი მარჯვნივ ან მარცხნივ. ეს კიდევ იმაზე საუბრობს რომ პაციენტმა არ იცის ზოგს ეწება ხელბინების შეგრძნება შეიძლება. ტემპერატურა თუ ახლავს ამ დროს? ახლავს ზოგჯერ შეიძლება ტემპერატურული რეაქციაც იყოს მუცლის ткивилиც, ქვემოთ საშარდეგზების სათესლე ჯირკვალში გადაცემა მამაკაცის, ქალბატონებში საკვერცხებში შეიძლება გადაეცემოდეს ткивили. და ერთ-ერთი დამახასიათებელი შეიძლება იყოს სისხლის არსებობა შარდში. ადამიანი ნახავს რომ მოშარდავს თავის შარდში, შეხედავს რომ არის ვარდისფერი ან მთლიანად სისხლიანი, როცა შეიძლება არაფერიც არ გარტყიოდეს. ეს განაპირობებს და შემდეგ იწყებს გამოკვლევას და პაციენტი ხვდება რომ ხვდება გამოკვლევების შედეგად რომ აქვს კენჭოვანი დაავადება და იწყებს მკურნალობას შემდეგ. გასაგებია რომ ახლა მოდის პაციენტი თქვენთან, გამოკვლევების შედეგად ტკინდება რომ ამ ადამიანს აქვს შარდ კენჭოვანი დაავადების პრობლემა. ინფორმირებულია, თქვა ჩაიტარა მკურნალობა, მაგრამ რამდენადაც მე ვიცი ამასთან ახლოს განმეორებითი პროცესებიც, ხო? საერთოდ თითქმის მიდრეკილება აქვს ზოგიერთ ყველა ოპერაციაც რომ ჩავიტაროთ, კეჭი დავშალოთ, თითქმისში გამოვდევნო და ყველაფერი, რატომღაც თითქმის უკვე საყურადღებოა და პაციენტმა ყოველთვის უნდა ახსოვდეს რომ მას ეს მარჯვენა თუ მარცხენა ყოველთვის მიდრეკილება აქვს და ოპერაციის შემდგომი ან დაშლის შემდგომი პერიოდის შემდეგ კონსერვატიული თერაპია ყოველთვის ჩაიტაროს, ექოსკოპიური გამოკვლევა, რომ იმ თითქმისში კიდევ არ აღმოცენდეს თითქმის ის შემზღუდავი ფაქტორები, რომელმაც განაპირობა ვაკენჩის დაგროვება, თუ შესაძლებელი იქნება გამოსწორდეს და გამოასწოროს. რატომ ახლა როგორ უნდა მოიქცეს ადამიანი, თუ ეგრეთ წოდებული კენჭის გავლა მას აქვს, აი ეს თირგმის ჭვალი სახში ყოფნის დროს? ვიდრე ექიმთან მივა. მოსაგებია. სახში ყოფნის დროს საერთოდ ვისაც კენჭოვანი დაავადება აქვს, ადამიანები ყოველთვის ინფორმირებული არიან და მომზადებულიც არიან. მაგ სახში აქვთ სპაზმოლიტური საშუალებები, უბრალოდ ნოშვა, კივილ გამაყუჩებლების და ისინი იწყებენ მოქმედებას. მაგრამ ხდება ზოგჯერ რომ ისინი ქალაქში არ არიან, სოფლად არიან და რაღაცა უნდა მოიმოქმედოს ამ ადამიანმა. დიდი ის არეალი მას არ აქვს, რა თქმა უნდა, მაგრამ შეუძლია რომ ამ ხარეზე, თირკმის ხარეზე ან შარდისბუშის არეში რაღაცა კომპრესი, გამარცხელებელი, გრელკას ეგრეთ წოდებული დაიბა. ან თუ არსებობს ცხელი აბაზანა, მთლიანად გაავსონ და ჩაწვენ ამ აბაზანაში და როგორც ვიცით, სპაზმოლიტურმა თითვლება ცხელი წყალი და ცოტა შოუმსუბუქებს. შემდეგ რა თქმა უნდა, უნდა მიმართონ დაწესებულებას და ან სასწრაფო დახმარება გამოიძახონ და ან რაღაცა. არის კიდევ ასეთი მეთოდი ჩვენ უროლოგიაში გავრცელებული, რომ თუ შარსაწვეთში არის კენჭი, ის აუცილებლად უნდა ჩამოვარდეს შარდისბუში. თორემ თუ ზაში იდგა და დღეები გაგრძელდა, ის დააზიანებს თითქმის. და ერთ-ერთი გავრცელებული, რომ მათ შეუძლიათ ადგილზე ან კიბიდან კიბეზე ის ლიტერატურაში და უბრალოდ მექანიკური ფაქტორი და მეთოდია, რომ შარდი გამოყოფილი თირკმლიდან უნდა ჩამოვიდეს შარდისბუში. თუ ის შეჭერდა სადმე და არ იცლება, იწყება ткивили. და ეს ანუ უკვე აქ ამ დროს გჭირდება უკვე ქირურგიული ჩარევა, ხო? არა, აუცილებელი ქირურგიული ჩარევა. აბა როდის არის ქირურგიული ჩარევა საჭირო? თანამედროვე მედიცინა ბევრ ახალ მეთოდებს გამოიყენებს. ეს არაინვაზიური მეთოდები არის. არის დისტანციური ლიტოტრიფსი, ესე იგი კენჭის დაშლა, დაკუცმაცება თირკმელში, შარდისბუში, შარდსაწვეთში და ის ნამსხვრევები გამოიყოფა ქვემოთ შარდეგზები და ნუ ხდება ოპერაციაც, როდესაც დიდი კენჭი არის. ანუ ზომას გააჩნია რამოდენა იქნება. მარჯნისებრი კენჭები არსებობს, რომელიც მთლიანად მოიცავს თირკმის მეჩფელთა სისტემას და ის ვერანაირად ვერ და დროშიც იწელება და თირკმის ფუნქცია ფუჭდება და უკვე რა თქმა უნდა ქირურგიული განაკვეთით უნდა გაკეთდეს ოპერაცია. აი როგორ შეიძლება თავიდან ავიცილოთ შარდკენჭოვანი დაავადებები, პრევენცია რა არის?
ну ასე რა ვთქვა, რომ ავიცილოთ და იგი ძალიან ეს წარმოუდგენელია და ჩვენ არც ამაზე არ ვზრუნავთ. ხო და არც ვიცი, ჩვენ გონია რომ სანამ ახალგაზრდები ვართ და ეს არაფერი არ გვემართება და ამ დროს ეს ფაქტორები მიმდინარეობს. მაგრამ მაინც ყველაზე გავრცელებული არის რომ შევეცადოთ მეტი სითხე მივიღოთ, ალკოჰოლი ნაკლებად მივიღოთ, ის პროდუქტები მაინც მარილიან საკვებს თუ აქვს მნიშვნელობა? მარილიან საკვებს როგორ გითხრათ, ზოგი ადამიანმა შეიძლება 5 მარილი ჭამოს და არ დაემართოს, ხო და ზოგ შეიძლება, ხო, ეს ყველაფერი საერთო ორგანიზმის მეტაბოლიზმის და გამოყოფის იმაზე დამოკიდებული. ვიდრე მარილი როგორც მოგეხსენება, ჭირდება ორგანიზმს და აუცილებელიც არის და მისი ქიანა გამოღება რაციონიდან არ შეიძლება, უბრალოდ არ შეიძლება. კარგი, ძალიან დიდი მადლობა და გადავიდეთ კიდე ერთ ყველაზე გავრცელებულ დაავადებაზე. თქვენ საუბრის დასაწყისში აღნიშნეთ, ეს არის პროსტატის ჰიპერპლაზია, ადენომა. აი რა იწვევს ამ დაავადებას? ძირითადად როგორც მე ვიცი, გავრცელებულია ეს დაავადება მამაკაცებში. რომელი ასაკიდან იწყება ამ დაავადების აღმოცენება და ზოგადად ამ დაავადების? მამაკაცებში გავრცელებულია, თქო, ქალბატონებს არა. წინამდებარე ჯიბალი და რა თქმა უნდა გავრცელებულია, რა თქმა უნდა. წინამდებარე ჯირკვალი, ეს არის მამაკაცის ორგანო, რომელიც აკონტროლებს შარდვას და თელ ისეთ პროცესებს, რომლებიც სექსუალურ ფუნქციას, შარდის გამოყოფას და ბევრ რამეს, ფსიქოემოციონალურ მდგომარეობასაც კი ბატონო. ეს თავიდან ახალგაზრდა, რა თქმა უნდა, გაუთვითცნობიერებელია და ცხოვრების მანძილზე ბევრ სიცივეში, თოვლში, წყალში არ აქცევს ყურადღებას და გაციების ფონზე ნელ-ნელა გროვდება ეს დაავადებები და გადადის ქრონიკულ პროსტატიტში, რაც მის ანთებით დაავადებაზე მიუთითებს. პაციენტს ეწყება ხშირი შარდვა, დისკომფორტი უცის ქვედა არეში, შარდის ნაკადის შესუსტება. მაგრამ ასაკში რომ შედის ადამიანი, უკვე შესაძლებელია გაიზარდოს ჩვენი პროსტატის ჯირკვლიდან ადენომა, ესე იგი კეთილთვისებიანი ჰიპერპლაზია, რომელიც შეიძლება ავთვისებიანადაც გადაგვარდეს. ეს იწყებს სადაც 55 წლის ასაკიდან, მამაკაცებმა ყველამ უნდა შეიმოწმოს თავისი ეხოსკოპია, გადაიღოს ეხოსკოპია, შეიმოწმოს ეს თავისი ჯირკვალი და არის ერთ-ერთი მეთოდი ლაბორატორიული გამოკვლევა, პროსტატას სპეციფიკური ანტიგენი, რომელიც მიუთითებს მისი ფუნქციაზე, რომ არ არის ავთვისებიანისკენ გადაგვარებული და მიხედოს. ადენომის დროს პაციენტს ეწყება შარდის ნაკადის შესუსტება, რაც პირველი ჩივილია, რითაც მოგმართავ ჩვენ პაციენტები. მანამდე პაციენტი ისეთ დიდს ვერაფერს ვერ ხვდება. მოდის და ამბობს, რომ ღამე იწყებს ადგომას 4-ჯერ, 5-ჯერ და ნაკადი არის შესუსტებული და როდესაც ის შედის საპირპარეშოში, ეს პროცესი დიდხანს გრძელდება და ამით მოგმართავ. ანუ ეს პირველი ჩივილები, როდესაც ხო, პირველი ჩივილი შარდის შესუსტება, ნაკადის შესუსტება და ღამე ადგომა. ბატონო, ახლა ექვემდებარება თუ არა ეს დაავადება სულ განკურნებას? თვით ადენომა ასეთ რომ გაქრეს და სადმე წავიდეს, ასეთი წარმოუდგენელია. მაგრამ ჩვენ შეგვიძლია მართოთ ეს პროცესი და რომ ადამიანმა კომფორტულად წესიერად მუშაობს და დაცალოს შარდის ბუშტი, რაც მთავარი საჭიროება არის, რომ არ წარმოიქმნეს შარდის ბუში ან კენჭი ან ქვა, არ გაიზარდოს აზოტი და არ მოიშხამოს ორგანიზმი. მართვა და შარდის ბუშტის დაცლა მთლიანად. ესაა ჩვენი ისა. მთლიანად განკურნება თუ ოპერაციულად, ხოლო ოპერაციულად შეგვიძლია. რამდენადაც მე ვიცი, რომ ახლა ეს არის დაავადება, რომელსაც ძალიან ეშინიათ მამაკაცებს და ეს უბრალოდ დისკომფორტთან დაკავშირებული შიშია, მამაკაცურ რაღაც პოტენციასთან დაკავშირებული შიშია, თუ შესაძლოა პროსტატის ადენომა გახდეს და გადაიზარდოს უფრო გართულებულ პრობლემად, ანუ კანცეროგენული პრობლემები მაქვს სიმსივნეები მხედველობაში. მამაკაცებს ეშინიათ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ რა თქმა უნდა სექსუალური დარღვევებს იწვევს ეს ქრონიკული პროსტატიტი და რა თქმა უნდა შემდეგ ადენომა. მაგრამ ეს არ არის თავარი, თავარია საბოლოოდ შეიძლება სიცოცხლესაც დაემუქროს საბოლოოდ. თუ ადამიანმა ვერ დაცალა შარდის ბუშტი, კიდევ ვიმეორებ,
ის მოიწამლება შარდით და სისხლში წავა ის შარდოვანა და ადამიანი დაიღუპება თუ არ მიიღწია ამას ყურადღება. აგრეთვე გადაგვარდება, როგორც თქვენ თქვით, შეიძლება ავთვისებიანად გადაგვარდეს და მივიღოთ დაავადება. Кимо, როგორც ვიძახით და ანუ ამ დროულად თუ კი მიხედავენ პაციენტები ამ პრობლემას, თუ მცირედ შენიშნავენ ბამაკაცები, რომ რაღაც დისკომფორტი აქვს, თქვენო შარვის პრობლემები აქვს, შეიძლება თანამედროვე მეთოდები ძალიან იოლად და მარტივად და იმით შეიძლება თავიდანვე მიხედოთ და არ გაუშვათ ეს დაავადება. Потом ახას ხშირად ჩვენი ტერემაყურებელი ითხოვს რჩევებს კონკრეტული სპეციალობის ექიმისგან. თქვენ როგორც უროლოგი, რას ურჩევთ ჩვენ ტერემაყურებლებს? სასარგებლო რჩევები ექიმი უროლოგისგან? Да, რა თქმა უნდა, რჩევები შეგვიძლია მივცეთ პაციენტებს ბავშვობიდანვე. Шоблепсац умеет, რომ თავის შვილებს მიაქციონ ყურადღება, ასწავლონ ეს პირველი აზები, რასაც ქვია, რომ ჰიგიენა პირველში გოგონამაც, ბიჭუნამაც, დასუფთავება თავისი ორგანოსი, შარდის, როდესაც მოუნდება ბავშვებს მოშარდვა, აუცილებლად უნდა დაცალონ. ჩვენ ვიცით, რომ სკოლის დაწესებულებებში გოგონებს, ბიჭუნებს ზოგჯერ ერიდებათ მასწავლებელს, რომ ანუ შეიძლება გარეთ გავიდე და იყავებინ შარდს. ამიტომ შემდეგ ცუდად აისახებათ მათ შარდის ბუშზე და ანუ არ შეიძლება ხო შარდი შეკავა. რა თქმა უნდა, რაღაც მცირე დროით და ზედმეტად არ შეიძლება. შემდეგ არის იწვევა ციститები, შეუკავლებლობა და ეს თხოვრო შობლებმა გაითვალისწინოთ და ბავშვებსაც აუხსნა. საერთოდ ჯანმრთელი ცხოვრების წესი, ნორმალური ყვება, ზედმეტი არაფერი, ყველაფერი წესიერად, მცენარეული პროდუქტები მიიღონ. წყალი უყვარდეთ, წყალის დალევა, სითხის მიღება, მოერიდონ ალკოჰოლს, ჭარბად მიღებათ, რა თქმა უნდა. და ყველაზე ისეთი გავრცელებული სქესობრივად გადამდები ინფექციებისგან თავდაცვა, რომელიც ყოველთვის აზიანებს შარდ სისტემას და მიცხოვრონ ჯანმრთელად და და შეიძლება მივიღოთ ბევრი სიტყვა. კი, კი, ძალიან მასაც. ბატონო ახას, რამდენიმე ჯერ მქონია შეხება ისეთ ადამიანებთან, რომლებიც ხშირად მოგზაურობენ, უწევთ სამეცნიერო დაწესებულებებში ყოფნა, სხვადასხვა განვითარებულ ქვეყნებში მოგზაურობა და მსმენია ამ ადამიანებისგან, რომ ზოგიერთ დაწესებულებაში საპირფარეშოებში უნახავთ ტესტები. საპირფარეშოში შედის ადამიანი, მნიშვნელობა რა აქვს, ქალია, მამაკაცია, არის წარმოდგენილი ფერადი სქემა, სადაც არის მითითებული შარდის ფერი. რას უნდა მიაქციოს ადამიანმა ყურადღება? როგორც მე მითხრეს, წერია არის ფერი, რომელიც ნორმალურია, მითითებულია, საგანგაშოა, მიმართეთ ექიმს. აი, შედის ადამიანი ჩვენთან საჭირო ოთახში, ხო? შარდის ფერის მიხედვით, როგორი ფერი უნდა კონდეს შარდს და როდის უნდა ატეხოს ადამიანმა განგაში და როდის უნდა დაეჭოს მისი შარდის შეფერილობა? საერთო ჯანმრთელი ადამიანის ნორმალური შარდის ფერი უნდა იყოს თითქმის ღია მოყვითალო, ყვითელიც არ უნდა იყოს. ჩოლების ჩალისფერი, ღია ჩალისფერი. და გამჭვირვალე. გამჭვირვალე, რა თქმა უნდა. ის არ უნდა იყოს შეჯერებული რაღაც ნივთიერებებით, მარილებით, ამღრეული, რომ ამბობენ პაციენტები მომძანდებიან ჩვენთან და ამღრეული მასის ცისფერი აქვს. რა თვითონაც ხდება პაციენტი, რომ ის არ არის რაღაც ისეთ, ან ხო იცის თავი ცხოვრების მანძილზე შარდი, რომ თავიდანვე როგორი დაკრიალებული და სუფთან უნდა იყოს. ამიტომ კი, ახლა თქვენ რომ ამბობთ, ის ტესტი არ არის ზუსტი, მაგრამ შარდისფერი, რა თქმა უნდა, ასახავს რაღაც დაავადებებს. ძალიან ყვითელი შარდი, ეს არის კონცენტრირებული შარდი. ყვითელი არ უნდა იყოს შარდი. ეს არის ნაკლებობა სითხის მიღების და შეიძლება შაქრიანი დიაბეტის დროსაც და რაღაც რაღაცებზე მიგვითითებს და როგორც ამბობთ, ღია ჩალისფერი უნდა იყოს შარდისფერი და როგორც
Thank you.